ჯერს მომზადება ხომ უნდა? ამიტომაც მოვედით ყველაზე საუკეთესო ადგილზე, სადაც როლებს პროფესიონალურად ამზადებენ. გავიცანით შესანიშნავი მზარეული მირიანი, რომელიც უკვე მრავალი წელია ამზადებს სუშისაც ამზადებს, ხო? და როლებსაც. Ну, суши роли, ეს სხვადასხვა თემაა, მაგრამ ორივეს ამზადებს. ვუთხრათ მაყურებელს კონკრეტულად რომელ როლებს გავაკეთებთ ახლა და რა ინგრედიენტები უნდა გქონდეს სახლის პირობებში, რომ ეს ყველაფერი მომამზადდეს. კი ბატონო, ახლა ვაკეთებ ყველასათვის ცნობილ როლს, შავ დრაკონს. ეს ცნობილია მხოლოდ შავი დრაკონი ბათუმში. სხვადასხვა ქალაქებში ცნობილია როგორც ასეთი კანადური როლი. ზემოდან არის გველთევზა. შიქთავში მონაცლებს კრევეტი, კრემყველი, ავოკადო. ესეთი გრძელი თევზი როარ მაგას გულისხმობთ? ხო, აი ძალიან გრძელიც არ არის. ძალიან გრძელი გველთევზა, ცოტა უკვე ესე რომ ვთქვა გემო უმაგრდება. სასურველია წყალმცენარე ნორი რა. კი, აი მომყევი თქვენას და დაამუღამეთ უფრო ადვილად. თუ არა გვაქვს ნორი და შეგვეზარა მარკეტში გასვლა, რითი შეიძლება ჩავანაცვლოთ? ნორის ჩანაცვლება შეიძლება შუშა კიტრით, მხოლოდ და მხოლოდ შუშა, არა ქართული, იმიტომ რომ ცოტა მწარია. კიტრში უნდა ჩავტენოთ? არა, კიტრში ჩატენო არ გიწევ. ურავი. გათალოთ უნდა და აი ნორის ტიპაჟებივით გამოიყვანოთ. მე და თქვენ შორის ერთი განსხვავება, მე ხელთათმანით ვამზადებ, თქვენ ხელთათმის გარეშე რა. იმიტომ ხო, ხელი უნდა დაინამოთ ძალიან ცოტა რაოდენობით, იმიტომ რომ სველი ხელებით პრინც დაშო. მე პრინციპში შენ ახლა ძალიან დიდი ტრადიცია დაავარღვიეთ, იმიტომ რომ როგორც მე ამოვიკითხე, თურმე იაპონურ სამზარეულოში როდესაც მზადდება სუში, ქალს იქ არ უშვებ და ამბობენ რომ ქალს ჰქონია მაღალი ტემპერატურა და აქედან გამომდინარე როდესაც ის შეეხება სუშს, ხო, რაღაცნაირად მისი გემოვნება შეიძლება შეიცვალოს. ამიტომ ყოველთვის ეს ნამდვილ სუშს ამზადებენ მამაკაცები. არანაირი არ დაპრესოთ პრინჯი რადგან გამოვიდეს. ყველაზე მთავარი ალბათ მაინც როლის მომზადების დროს და სუშის მომზადების დროს არის ბრინჯი. სპეციალური აპარატია, მაგრამ მოდი სახლის პირობებზე გადავიდეთ, შეგვიძლიათ ორ ჯამში მოვამზადოთ ბრინჯი. ხარშვის ეტაპზე არის 15 წუთი, შემდგომ ხარშვის ეტაპიდან უნდა გადავიტანოთ ორთქლის ეტაპზე. ნუ ხოთ ორთქლის ეტაპზე ქვედა ჯამში წყალი და ზემოდან ეს. აი ესე იქაშო. ეს ხრიკი არ ვიცოდი. ორთქლის ეტაპი ეს არის. როდესაც მოვასხანთ ძმარც, ხო? თუ ერთმანეთზე ძალიან გადაეწება, ეს უკვე არ გამოიყენება და ჩახარშულ ბრინჯად ითვლება, ხვდები? მოკლე ძალიან დიდი მუშაობა ჭირდება და ხო, ამიტომ ჯობია მოხვიდეთ, დაგიმზადოთ და მიირთვათ. ეხა რამდენად სწორად განვალაგე ბრინჯი? ბრინჯი ძალიან ზედმეტი. ხო. ნახეთ, გაგისორეთ ბრინჯი და იმის ზემოდან წახვეთ. ანუ ოდნა უნდა დაინამო ხელი, რომ ბრინჯი ზემოდან. ისე ლამაზე პილა გაქვს, მირიან, რომ მეგონე რომ ბევრი გქონდა. მარა, აღების ტექნიკა. არანაირ არავითარ შემთხვევაში არ აიღოთ ქვემოდან, უნდა გადამოატრიალოთ. სუში მზადდება უკანა მხარე. აი ბოლომდე ხელი და აი ამას აკეთებთ, ნახე? აი ეგ. ოპ. გადა აი ეგეთე გადა. ზუსტად შუაში. აი ოთხივე თითით ოდნა ვაწვევით, რადგან კრემყველის ადგილი დააფიქსირო. კი ბატონო, შემდგომი ეტაპი არის კრემყველი. კრემყველი არავითარ შემთხვევაში არ აიღოთ ეს. იმიტომ რომ ვერ გამოიყენებ. უკანა მხარედან და უნდა განსაზღვროთ. ნახე, საიდანაც დავნიშნეთ, აი იქ ნახე, აი ჩვეულებრივად ჩამოუსვი. აი ესე დააფიქსირე. აწყობ. სულ რამდენი სუში გექნება გაკეთებული და როლები? მე პირადად? ხო. აუ არ ვიცი, ვერ დაგიკლით, იმიტომ რომ 256 სახეობა სუში არსებობს, აქედან ყველას ვამზადებ. ძნელად. ეტაპი მესამე. ეტაპი მესამე. ორი ცალი კრევეტი შიდა სივრცეში ყოფნის, მაგრამ კრევეტის აღების შემდგომ აკეთებთ აი ესეთ რაღაცას. ნახეთ, უსწორმასწორო რო არის. აი ზემოდან ოდნა ვაწვევით და გასწორდება. გასწორდება ეს. კი, ანა, რაც მთავარია რა. სუშის სადღაც 2 სანტიმეტრი იქედან აქედან ითვლება არა მაგიდასთან გასაშვებ კერძად, რაც უნდა ჩამოიჭრას. ამიტომ ჩვენ კრევეტი უნდა მოვათავსოთ როგორ? აი შიდა კუთხე, თავის კუთხე შიგნით. ეს სულ 8 ნაჭრად უნდა დაიჭრას. 8 ნაჭრად იჭრება, კი ბატონო, ეს სუში 8 ნაჭრია. კი ბატონო. აი გოგო ვარ. ძალიან. ყველაზე გრძელი როლი, რომელიც თურმე გაუკეთებით იაპონიაში, მისი სიგრძე შეადგენდა 1 კილომეტრს. კი, შესაძლებელია თავისუფლად. წარმოგიდგენია? ნორის. მოაქვს თუ არა სუშის ჭარბი რაოდენობით მირთმევას რაიმე ზიანი? არანაირი ზიანი არ გექნება სუშის ჭარბი რაოდენობით მირთმევით, უბრალოდ მომზადებიდან
ერთიან საათნახევრის შიგნით უნდა მიირთვათ. შემდგომ მაცივარში შენახვა მსგავსი რამ არ შეიძლება. აი დავიწყოთ ქვემოდან ესე თითებით დაიჭირეთ და ზემოთა თითებით შიგთავსი დაიჭირეთ. გადაკეცეთ და აი ჩამკეტი კპილივით გააკეთეთ, რადგან ერთ გადაკესვაზე ჩაიკეტო სუში. აძლევთ ნახეთ ოთხკუთხედ შედარებით ოთხკუთხედ ფორმას. აი თითით როგორც მაქვს თითი ისე დააფიქსირეთ, ოღონდ არ მოუჭიროთ საერთოდ. ფორმას ვაძლევთ. ხო, სუბუქად ფორმა მიეცით. ნახე როგორი ეტაპზე იქნება სუში. არ ყოფილა მარტივი. ხშავს აი ახადეთ და ისევ გადაატრიალეთ. ნახე. შემდგომი ეტაპი ხსნით და უსწორებთ კიდეებს. წყლით. რო ხელზე არ მიგეკროთ. ერთი ბრენჯის მარცვალი არა აქვს აქ. მეხუთე ეტაპი, რაშიც მდგომარეობს, ვასრულებთ სუშის. ვიღებთ გველთევზას, შეეცადეთ, რომ ხელით არა იყოთ, იმიტომ რომ ბევრჯერ შეხება გველთევზასთვის გემოს დაკარგვას ნიშნავს. ამიტომ იღებთ დანით. აი რატო არ უშვებენ ქალებს იაპონურ სამზარეულოში? და ასწორებთ ზემოდან. ხო მოათავსა მირი. ხო, თავად. ძალიან კაცრი ხარ, ძალიან კაცრი ხარ. ხო, აი იმიტომ არის, რომ სუშის გემოს გველთევზას როდესაც დავადებთ ზემოდან, უნდა დავაკრათ, რომ მანკისონიდან გარეთ დარჩეს. კი ბატონო, გადააკარით. აი შემდგომ ოდნავ, ოდნავ აი ესე მოჭიმეთ. ნახეთ ახლა როგორ ეტაპზე არის. მოკლედ, სუში, ესა როლები უკაცრავად შევახვიეთ. კი ბატონო, სუში არა, როლი. როლი. დავიმახსოვროთ და ეს ყველამ. ეს არის როლი. წვეთმა უნდა დაასველოს წინა პირი, რადგან გაჭრაში დაგეხმა. თვალის მიხედვით შუაში ჭრით. მე ისე გავჭერი. Ну, каргия, მაგრამ საქმე რა შემდგომარეობს? ეხა ჩვენ ხო არტია ფაქტობრივად და ანამ შეიტანა თავისი იმპროვიზაცია. რა მოხდა მერე? მირი, საქმე რა შემდგომარეობს? ძალიან პერფექციონისტია. ხო და ეს უკვე ძაბა, ძაბა. ძალიან შვენიერია, მე შვენიერ აღიარე რა. ძალიან მაგარია, მსგავსად არ მომიმზადები არასდროს. ისე და მერიან თქვენ დაუჯერხებული ხარ? გათიში კადრისიკეთ არა. რა კარგია რომ ამ ამბებს და ამდენ კრიტიკას გადაულში მოკლედ და გავდექი მე ვარ მთხრობელი. ეს შავი ხიზელალა. ვაუ. ის ვაუ. შეცვალოთ მოდი მაინც. მითი გამოაჩოჩე. სანამ მოვიდა. აი, ეს არის ჩემი. კი ბატონო, და ეს არის ჩემს მიერ მომზადებული სუში. ძალიან ფანტასტიკურია. ესე მე მომზადებ, აღარ მუშაობ. ესე იგი, ცოცხალი თავით არ სინჯავ ანას როლს, ხო? აა, ანუ გავსინჯავ ეთერს მიღმა უკონ და იმედია გადარჩებით. გადარჩები, აბარა. ნამავთ, იღებთ და შეგეძლოთ მიირთოთ. პრინციპში შენ უკვე აღარ გჭირდები მირიან, ძალიან დიდი მადლობა. გემრიელად მიირთვით, გაიხარეთ. ხიერად გვეწვი. გაიხარეთ. ვაჰ, საიდან დავიწყოთ? რა თქმა უნდა. მე მგონი მზარეული შემიყვარდა.